გამარჯობათ, მე ვარ ანუკა ქებურია, დიზაინერი და დღეს ბრძანდებით ჩემთან სტუმრად. გავთხოვდი ადრე გასაკში 16 წლის დედის მამა არის თენგიზე არჩაცე, მსახიობი. ეს არის ნატუკა ხუნდაძე, ჩემი ქალიშვილი. ძალიან არ მეყვარს ნობი ადამიანები. დედამ გამზარდა თავიდან ბოლოსდე. მე თვითონ მეორედ მომიწია გათხოვება სულ რამდენიმე წლის წინ. ამ ბოლო დროს უფრო აქტიურად ჩავები ჩემ საქმეში.